ხელშეკრულება. მიხეილ სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით 30 ორგანიზაციის სახელით საორგანიზაციო ჯგუფი პროტესტ თბილისიდან იწყებს. აქციის მონაწილეები პრეზიდენტს გადადგომისკენ მოუწოდებენ. პროტესტი 19 დეკემბერს ქუთაისში გაგრძელდება. აქციის ფარგლებში რეზო ჩხეიძემ ღია წერილით დავით უსუფაშვილს მიმართა და პარლამენტში 5 წუთიანი გამოსვლა მოითხოვა. ერთი სურვილი რომ მოხდეს მშვიდობიანი პრეზიდენტის სასახლესთან. სადი მოთხოვნა არის დროულად უშველოთ ჩვენს სახელმწიფოებრიობას და დროულად მოვითხოვოთ სააკაშვილის გადადგომა. წინააღმდეგ შემთხვევაში საკონსტიტუციო ჩიხში აღმოჩნდებით, რადგანაც მისი უფლებამოსილების გასვლის შემდეგ, ინაუგურაციის დღიდან 5 წლის გასვლის შემდეგ, იგი მას უსრულდება უფლებამოსილება. მემორანდუმით ჩვენ ვამბობთ. მიხეილ სააკაშვილი გახდა პრობლემა საქართველოსათვის. დღეს ჩვენი ბრძოლა არ არის პიროვნების წინააღმდეგ. ჩვენი ბრძოლა არის საქართველოსათვის. საქართველოს მოსახლეობას გონია, რომ 1 ოქტომბერს ყველაფერი დამთავრდა. ჩვენ ვამბობთ, 1 ოქტომბერს დაიწყო დიდი პროცესი ქვეყანაში, რომელიც უნდა დასრულდეს საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების დამთავრებით.